იძლიელი ახალკუთები აქვს. ის კეთილი ჯადოქარია. კეთილია ხალხს ეხმარება. საჩუქები აქვს ბევრი სახლია, იგი ბავშვებს შუქნის. შენ რა გაჩუქა? ერთხელ პულტიანი მანქანა მოჩქავე რობოტი. ძირფასო ძია ლეონი. ამ ლამაზ დღეს მინდა მოგილოცო დაბადების დღე. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან დიდი გული გაქვთ და ძალიან კეთილი, აი ასეთი. გისურვებთ, რომ მშვიდობა იყოს თქვენთან. ჯანმრთელად იყავი და ბედნიერი და ბავშვებს საჩუქებები საჩქარი. ხშირად გაიღიმებ. ყველა ძალიან უყვარს ბატონ ლეონი და ასევე მეც ძალიან უყვარს. მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ. ძალიან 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 მიყვარხარ თვეონი ბიზია. ია ციბლა ოჩი ლუბნო. I love you Mr. Leonid. Happy birthday to you. Happy birthday, happy birthday, happy birthday to you. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.